Jazz სერიები თბილისშიდა ვირტუოზი შემსრულებლების 4 დამოუკიდებელი კონცერტი ვიქტორ ვუტენი, ჯო ლოკი, დანილო პერეზი და ტერენს ბლანკარდი თებერვლიდან ჯაზის მოყვარულები მსოფლიოში აღიარებულ მუსიკოსებს ივენთ ჰოლში მოუსმენენ. Grammy's არაერთგზის ნომინანტმა და გამარჯვებულმა ვიქტორ ვუტენმა ქართველი მელომანებისგან პირველი აპლოდისმენტები ბათუმში დაიმსახურა. Jazz ფესტივალის სცენაზე მაიკ შტერნთან ერთად. 27 აპრილს მსოფლიოში აღიარებული და გამორჩეული ბას-გიტარისტი მეორედ უკვე თბილისში დაუკრავს. ამჯერად საკუთარ ბენთან ერთად ვუტენი თბილისის ჯაზ სერიების სტუმარი იქნება. Viktor Vuteni jazz სერიების მესამე მუსიკოსი იქნება ყოველთვიურ კონცერტებს კი მუსიკალური საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობი ვიბრაფონისტი ჯოლოგი გახსნის. Ნაკლებად პოპულარული ინსტრუმენტის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ვირტუოზი, რომელსაც ყოველთვის გამოარჩევენ როგორც ემოციური და იშვიათი ბგერის მუსიკოს, თბილისში 14 თებერვალს დაუკრავს. Series პარგლებში ამ ინსტრუმენტზე პირველი არის ვინც ვიბრაფონისტი ჩამოგვიყანია და თავის კვარტეტი მოყავს და სპეციალური სტუმარი ვოკალისტი იქნება კენი ვაშინგტონი რომელიც ბლუზის და გოსპელის მომღერალია მათ ახალი ალბომი გამოუშვეს Blues and Ballads ქვია ამ ალბომს და ამ ვალენტინოს მე უნდა მოვხდეს ხოვებული განწყობი და მუსიკალური ხმოვანები დანილო პერეზი პანამა კვარტეტთან ერთად წარსდგება. თეთრ სახსა და გამორჩეულ საკონცერტო სივრცეებში მიღებული პიანისტი, რომელიც პარტნიორობას გასული საუკუნის გამორჩეულ ჯაზ შემსრულებლებს უწევდა. ჯაზის და სვინგის საუკეთესო შემსრულებელი გრემის ნომინანტების ჩამონათვალში ხშირად. სერიების მრავალფეროვანი პროგრამის ბოლო ვარსკვლავი ტერენს ბლანშარდია. ცნობილი მესაყვირე კომპოზიტორი და პედაგოგი, 50-ზე მეტი ფილმის მუსიკის ავტორი. ჯაზის და აფრიკული ფიუჟენის ნაზავით კრიტიკოსები მას გამორჩეულ მუსიკოსთა რიგებში თამამად ასახელებენ. Ჩვენ კლუბურ სიტუაციაში კარგი მუსიკის მოსმენას, უმაღლესი კლასის, აკლასის შემსრულებლები დგან სცენაზე, სულ რაღაც რამოდენიმე მეტრში, კვეცოცხლად რო უსმენ, ესე თავისუფალ სიტუაციაში ძალიან ესეთი მოდურიც კი გახდა. Სრულ თავდაბლობის გარეშე უნდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი პროგრამა გამოგვივიდა, ისევ და ისევ ძალიან განსხვავებული არტისტები არიან. მთლიანად პროგრამირება საკმაოდ ვარსკვლავური გამოგვივიდა შესაბამისად წელს გარკვეული სიახლე შემოგვაქვს მსურველებს შეუძლიათ საკმაოდ მნიშვნელოვანი ფასდაკლებით შეიძინონ აბონემენტი რაც გულისხმობს ჯასერის 4-ვე კონცერტზე დასასწრებ ბილეთებს ჯაზის მოყვარულებისთვის საინტერესო სახელებით და პროგრამით 2014 წლის ჯასერიები თებერვლიდან მაისის ჩათვლით გაგრძელდება